მოუხდა ყოფნა. მშობლები დღემდე უშედეგოდ ითხოვენ ახსნა განმარტებებს თურქული ავიაკომპანიისგან, რომელიც ვალდებული იყო ბავშვი თბილისამდე ჩამოეყვანა. არ არის გამორიცხული საქმე სასამართლომდე მივიდეს. არიან შიგნით ადამიანები თურქეთის აღაზების თბილისის ოფისში რუსთავი-2-ის გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს და დაცვის დახმარებით ოფისის მიმდებარე ტერიტორია დაატოვებინეს. ავიაკომპანიის წარმომადგენლები არის გიორგი იაკუნინის შესახებ, რომელიც თვითმფრინავიდან ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე ჩამოსვეს, კომენტარს არ აკეთებენ. ავიაკომპანიის დაცვამ რამდენიმე დღის წინ ოფისიდან მოზარდების მშობლების გამოაგდო. ისინი შვილის ადგილსამყოფელის გარკვევას ცდილობდნენ. გიორგი რუსეთიდან საქართველოში თურქეთის გავლით ფრინავდა, როდესაც ავიაკომპანიამ გაურკვეველი მიზეზების გამო მას თვითმფრინავის ბორტი დაატოვებინა. იმის მაგივრად რომ დავეწყნარებინეთ და ეთქვათ რომ ბავშვი კარგად არის, არანორმალურებს გვეძახდნენ. თქვენი ბავშვი არსად არ დაგეკარგებათ, 7-დან 8 საათში ჩამოვაო. ასე გვიპასუხეს თურქეთის ავიახაზების ოფისში, სადაც ბილეთები ავიღეთ. ცოტა ხანში კი დაცვის დახმარებით ოფისიდან გამოვყარეს. ათი წლის მგზავრმა მოსკოვიდან სტამბულამდე უპრობდი ფრინა. გაუგებრობა თურქეთის აეროპორტში მოხდა, სადაც ის ჯერ თბილისისკენ მიმავალ თვითმფრინავში აიყვანეს. რამდენიმე წუთში კი ბორტიდან ჩამოსვეს და ისევ უკან აეროპორტში დააბრუნეს. ისე რომ მოზარდისთვის არაფერი აუხსნიათ. პასუხობდნენ no problem. მე ძალიან რაღაც გაურკვეველ სიტუაციაში ვიყავი, იმიტომ რომ რატო აი no problem და თვითმფრინავან ჩამომსვეს, ეს no problem ქვია. ბავშვმა აეროპორტის მოსაძლებელში 9 საათი გაატარა. გიორგიმ შეძლო ტელეფონით დეიდას დაკავშირებოდა. მე ძალიან შემეშინდა. მეთქი მტაცავენ ახლა ფრინავიდან და სულ თურქულად ლაპარაკობდნენ და მე ვერაფერი ვერ გავიგე. სულ ბიზნეს ლაპარაკობდნენ. მოზარდი თბილისში 11 საათის დაგვიანებით დაბრუნდა. ამ ხის მანძილზე მშობლები ბავშვის დაყოვნების მიზეზებს არკვევდნენ, თუმცა პასუხი ვერ მიიღეს. ისინი ვარაუდობენ, რომ მცირეწლოვანი გილი ავიაკომპანიამ იმ ადამიანს დაუთმო, ვინც ბიზნესის ბილეთში უფრო მეტი თანხა გადაიხადა. პასუხი არ მივიღეთ, არც მაშინ რო ვიყავით, არც აეროპორტში რო დავხვდით და ჩვენი ვერსია ის არის, რომ რადგანაც რამოდენიმეჯერ ლაპარაკობდნენ რაღაც ბიზნეს კლასზე, გიორგი რო ჩასული ესე უკვე თვითმფრინავში, ვფიქრობთ, რომ ალბათ ადგილი აი ბიზნეს კლასი შეიძლება ან დაკავები იყო, ან ვიღაცა ავდათ თქვათ იქ მგზავრი. გიორგი იაკუნინის მშობლები კომპანიისგან ბოდიშის მოხდას ითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში კი ისინი მორალური ზიანის ასანაზღაურებლად სასამართლოს მიმართავენ. ქართველი დედოფლის ნინო ბაგრატიონ დადიანის ერთადერთი აუქციონზე